Церилин Момавлидан, Франческа Меллардини, Италия Ориатас Оцицели, Италиидан Кцерт, Расима Снишнавсром Кцерт, Ткуэни Момавлидан. Чонуко и кварца дац ткуэн рамденуме дгэши агмочн дебит. Эпидемиис диаграмма ачуэнэпсрум укуэ саэртот цэкваши вихлартэбит. Чуэн холод рамденуме набиджит кисцрэпт, зустат исэ рогорц ухания чуэнсцин рамденуме гуэрит. Как вы думаете, кто из устат иссе и кцевит рогорц чуэн? И гиви аргументы бигавт рац чуэн, сотах мисцит. Садгац матшуа шихарт винц амбобс эсхом убрало гриппия, расачиру амхела амбавио, да ис винц угой ойлаферс михта. Вирвел рикши чама стаицгэпт, там холод имито мараром чама эртадерти арисига кетеба чегэцлебат. Атеулобит чгупсиповит социалур кселепширата исцавлот рогур гаатарот дро накопьерат. Ყველა ფერში გაერთიანდებით, მაგრამ რამდენიმე დღეში ყველაფერს უგულებელ ყოფთ. თარვებიდან აპოკალიპტურ ლიტერატურას ჩამოალაგებთ, მაგრამ მალევე მიხვდებით, რომ მათი წაკითხვა არ შეგიძლიათ. ისევ შეჭამთ, ვეღარც დაიძინებთ. Თქვენს თავს კითხავთ, რა ემართება დემოკრატიას. Მუდმივად ონლაინ რეჟიმში იქნებით, მესენჯერში, WhatsApp-ში, Skype-სა თუ Zoom-ში. Ძველი წყენები და უთანხმოება უმნიშვნელო გახდება. Им ადამიანებსთანაც დარეკავთ, რომლებზეც დაიფიცეთ, რომ ხმას არასდროს გასცემდით. Დაიწყებთ ფიქრს იმაზე, რომ ბევრ ქალზე სახლში ძალადობენ. დაინტერესდებით იმ ადამიანების მდგომარეობითაც, ვისაც სახლი საერთოდ არ აქვს. დაცარიელებულ ქუჩებში თავს დაუცველად იგრძნობთ, მით უფრო თუ ქალი ხართ. თქვენს თავს კითხავთ, ნუ თუ ასე იშლება საზოგადოება, ნუ თუ ყველაფერი ასე სწრაფად ხდება. Адамианები სრული სიცხადით გამოავლენენ თავიანთ ნამდვილ ბუნებას. Ბევრ რამეში დარწმუნდებით, ბევრი რამ გაგაკვირვებთ კიდეც. Მუდამ ახალ ამბებში ჩავთავჩარგული ინტელექტუალები გაქრებიან. Მათი აზრი მოულოდნელად უმნიშვნელო გახდება თქვენთვის. Აღმოჩნდება, რომ ზუსტად ის ადამიანები, რომლებსაც ადრე ქედმაღლურად უყურებდით, არიან სანდო, სარწმუნო, პრაგმატული და მომავლის გამჭვრეტნი. Ах, ეს იტალიელები ალბათ ასე ამბობდით, როდესაც ვხედავდით, როგორ მღეროდით აიმებიდან. Მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ერთმანეთს სიმღერებს თქვენც უმღერებთ და ამ დროს თავს დაგიქნებთ, როგორც უხანის მაცხოვრებლები ვიქნებდნენ თავს ჩვენ. Ბევრი თქვენგანი ამ იმ ფიცით დაიძინებს, რომ კარანტინის დასრულებისთანავე განქორწინების განაცხად შეიტანს. Ბევრი ბავშვი ჩაისახება. Გეტყვიან, რომ საზოგადოება საერთო ძალისხმევითაა გაერთიანებული და რომ ყველა ერთ ნავში შეხედართ. Рад симартлия. Эс გამოცდილება საბოლოოდ შეცვლის უკეთესობისაკენ საკუთარი თავის აღქმას. Მიხვდებით, რომ ფლიანის ნაწილი ხართ. Კლასობრივი განსხვავება მაინც თვალშისაცემი იქნება. Ლამაზ ბაღიან სახლში ყოფნა მჭიდროდ დასახლებულ ბინებში გამოკეტვის მსგავსი არ იქნება. Არც სახლიდან მუშაობა და სამსახურის დაკარგვა იქნება ერთნაირი. Ნავი, რომლითაც ეპიდემიის დასამარცხებლად ერთად იმგზავრებთ, ყველასთვის ერთნაირი არაა და არც არასდროს ყოფილა. Рагац этапзе михтебит, რომ ეს რთული იქნება და ამ სირთულის შეგეშინდებათ. Შემდეგ ისევ შეჭამთ. Ჩვენ იტალიაში ვართ და ეს არის ის, რაც თქვენს მომავალზე ვიცით, მაგრამ ეს მოკლევადიანი პერსპექტივაა. Თუ შორეული მომავლისკენ გავიხედავთ, ის თქვენთვისაც და ჩვენთვისაც უცნობია. Холод ერთი რამის თქმა შეგვიძლია. Როდესაც ეს ყველაფერი დამთავრდება, სამყარო აღარასოდეს იქნება ისეთი, როგორიც იყო. Ეს იტალიელი მწერლის ფრანჩესკა მელადრის წერილია, რომელიც მან ევროპელებს მისწერა. Წერილი მომავლიდან ბრიტანულ გამოცემა Guardian-ში გამოქვეყნდა. Ეს წერილი აფრთხილებს ევროპას, მათ შორის იმ ქვეყნებს, სადაც ეპიდ სიტუაცია სულ უფრო მწვავდება. Ეს წერილი გაფრთხილებაა ამერიკის შეერთებული შტატებისთვისაც, რომელიც COVID-19-ის სტატისტიკის რუკაზე დღეს პირველია. Წერილი რიშანდობლივია, რა თქმა უნდა, ჩვენთვისაც საქართველოში, როცა ახალი ვირუსის უკონტროლო გავრცელების ზღვარზე ვართ, როცა ჯერ კიდევ გვიჭირს ბოლომდე გააზრება. Რამდენად დიდი საფრთხეა ეს პანდემია და რამდენად მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენგანის როლი ამ საერთო ბრძოლაში.